მოგესალმებით, ჩემო მეგობრებოთ, აროს არხის სტუმრებოთ, აროს არხის გამომწერებო, ტაროს მოყვარულებო, ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ, და თქვენთვის გაიშლება ტარო რაიდერ ვეითი, ეს არის ჩემი საყვარელი დასტა, ერთ-ერთი, მოკლედ, ძალიან ისეთი პოზიტიური, კარგი ინფორმაციები სხვადასხვაგვარად. Ხო, და საუბრობთ ასე თემაზე. Ესე იგი, რამდენიმე შეკითხვა შემოვიდა და ეს შეკითხვები ერთმანეთს დაემთხვა. Ანუ შემკითხველის მხრიდან დაინტერესება დაემთხვა ერთმანეთს. აინტერესებთ, ესე იგი, ურთიერთობის განახლება, პარტნიორის დაბრუნება, აი ამ ურთიერთობაში, პარტნიორის დაბრუნების პერსპექტივა. Მოდით შევეკითხოთ ახლა, ცალკე თქვენ როგორ ხედავთ ტარო და ცალკე იმას როგორ ხედავს ტარო. Და საერთოდ ოდესღაც როცა ჰქონდა თქვენ ურთიერთობა, აი ამ ურთიერთობასაც როგორ ხედავს, ნახოთ. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს აი ეს თემა. Როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? Ეხლა როგორ ხედავთ თქვენ, აბა ნახოთ. Sami arcani amovita, sami veșiari kvertchebi. Pirveli marțkni romilis gaz, esaris kvertchebis dedupali, meore, esaris kvertchebis mepe, da mesame, esaris kvertchebis oriani, roza adamias vergada utvatia ragaketos ukandabrundes tu ara. Nahet, unagacuenotes. Ai. Kvertchebis dedupali, kvertchebis mepe. Mepe იყურება დედოფლისკენ. Ორივე არკანი. Ეს ორივე, ესე იგი ქალიც და მამაკაციც არიან სიყვარულში, ურთიერთობაში. Მათ აქვთ ტოლვა ერთმანეთის მიმართ. Ქალი თავს იკავებს, პირდაპირ იყურება. Მამაკაცი უფრო მისი ყურადღება უფრო ქალისკენ მიდის. ხედავთ ხო? Ორივე არიან შემდგარი პიროვნებები, ორივე სერიოზულები. Mat ițian tavianti grznoba da tavianti icit ra ari kho nu kalbaton mat icis rom tkven khart mis gulshi zan seriozulat aris am urtiertobis memarta tkven tvisats es kalbatoni ari zalin iseti ase vtkat seriozuli urtiertoba moklet orivestvis moiazerba rogor seriozuli urtiertoba minda gitkhrat akve rom kalbatoni zalen mimzidvelia მაგიურად მიმზიდველი. Ну, ай ак мефец, мефец аранаклеби. Имиტომ რომ ხედავთ, ай ак саламандრებია. Ай ак სადღაც, ай ак саламандრა, ეს არის მაგიური ну სიმბოლო. Მაგიური სიმბოლო, რომელიც ანიჭებს ай ამ არგანს მაგიურობას, რაღაც ай ესეთ მიმზიდველობას, ქარიზმა, შარმი, რაღაც ай ეს მამაკაცი არის ესეთი. Ქალიც არანაკლები. Ქალიც არანაკლები ტელეპატიურად მოქმედებს მამაკაცი აი ეს ქალბატონი. Ეხლა შეიძლება მე მიყურებდეს ორივე სქესის წარმომადგენელი, როგორც ქალბატონი, ასევე მამაკაციც. Შეიძლება თქვენ ამოიცნოთ თქვენი თავი მამაკაცებო აი ამ არკანში და ქალბატონებო, შეიძლება თქვენ ამოიცნოთ თავი აი ამ არკანში. Და მესამე არკანი ამოვიდა კიდევ, რომელიც ახასიათებს ამ თქვენ ურთიერთობას. Აქ ამოვიდა ესეც კვერთხებია. Ადამიანის სურვილი, რომ გადადგას ნაბიჯი. გადადგას ნაბიჯი, მაგრამ აი ეს უკან რა ვუყოთ ჩვენ ამას, რომელიც არის ეს წარსული, ხო? წარსული, რომელიც ცოტა არ იყოს დაინვალიდებული, აი. ავადმყოფურია ცოტა ეს მოგონებები და ეს წარსული. აი ეს გიშლით, აი ეს რომ არ იყოს, აი ესეთი. Машин ალბათ უფრო ადვილად მოხდებოდა ამ ურთიერთობის განახლება და აღდგენა. Კარგი, მოდით ახლა ვნახოთ. ესე დავტოვოთ. აი ესე. ესე დავტოვოთ და ცალ-ცალკე ამოვიღებ ახლა ქალბატონზე შევეკითხები, მამაკაცზე შევეკითხები, როგორ ხედავს აი ამ მამაკაც
ერთხების მეფეს, ერთხების დედოფალს როგორ ხედავს და აი ამ სიტუაციას როგორ ხედავს. Როცა ან ერთი მხარი, ან მეორე მხარი რაღაც უკან იხევს. Ნახოთ. რა ხდება. Თქვენი ურთიერთობა ადრე, ესე იგი, ვისაც აინტერესებს ეს თემა. Ეს არის სურვილი, რომ აღდგეს ეს ურთიერთობა, რომ დაბრუნდეს თქვენი პარტნიორი ისევ ამ ურთიერთობაში. Ნახოთ ერთი როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას წარსულში. Რა იყო ეს, რა ურთიერთობა იყო, როგორი მოხდა იყო, როგორი სიყვარული იყო და საერთოდ რა მოხდა. Ნახოთ. Თქვენი ურთიერთობა წარსულში. Აი ასე ბედნიერად გრძნობდით თავს. Სამიანის თასები ამოვიდა. Ძალიან ბედნიერად გრძნობდით თავს თქვენ ორივე. Ისე რა საინტერესოა თუ ფიქრობდით მომავალზე საერთოდ. Იმხელა ბედნიერება ჩანს აი აქ. Იმხელა მიზიდულობა, იმხელა სიყვარული, იმხელა მუხტი, რომ თქვენ თითქოს აი იმ დღის მერე ვერაფერს ვეღარ ფიქრობდით უკვე. მომავალზე საერთოდ აღარ ფიქრობდით. Უბრალოდ იმ დღით იყავით ბედნიერი. Ნახოთ შემდეგ როგორ ხედავს ტარო მის გრძნობებს თქვენს მიმართ. Მის გრძნობებს თქვენს მიმართ. Მისი გრძნობები. Აი ესე ხედავს. Თითქოს მიუწვდომელი იყო თქვენთვის. თქვენთვის კი არა, მისთვის. Მისთვის მიუწვდომელი იყავით თქვენ. Აი რაღაც ესეთი გრძნობა ჰქონდა ამ ადამიანს. Მისთვის მიუწვდომელი იყავით თქვენ. რაღაც რაღაცა მიზეზის გამო. Და ამის მერე რა ხდება? Აბა ნახოთ ერთი. Ნახეთ, მინდა გაგიშიფროთ ახლა ეს არკანი. Რატომ მაინცამაინც მიუწვდომელი? Იმიტომ რომ აი აქ არის საფუძველი, ხო? ძირი. Და ადამიანი ნახეთ, რომელიც არის ძალიან ისე წაგრძელებული, ხო? Უნდა რომ რაღაცა ხელმოსაჭიდი ქონდეს, რაღაცა რომ ისე დაბრუნდეს ამას და ეძებს. Diogenes lampari ხო გაგიგიათ, ბრძენი Diogene, რომელიც ლამპარით დადიოდა და ეძებდა კეთილსინდისიერ ადამიანს, ხო? Ну ესეთი მითი იყო. Მაგრამ აქ სხვა სიტუაცია. Ლამპარი უჭირავს ადამიანს, რომელიც ეძებს გამოსავალს, რომ რაღაცნაირად დაგიახლოვდეს თქვენ. Წარსულში ესე ჩანს მისი განწყობა, აი ამ ურთიერთობის მიმართ. Რაღაცა დიდი დისტანცია, დიდი სიშორე ჩანს თქვენთან. Ნახოთ შემდეგ მისი ნაბიჯები. Მისი ნაბიჯები ნახოთ. მისი ნაბიჯები. ამოვიდა სიტუაცია, ნახეთ, ეს არის ვარსკვლავი, ხო? Და აქ ადამიანს უჭირავს ორი დოქი. Ეს არის უკვდავებისა და მკვდარი წყალი თუ როგორ არის, სიცოცხლის წყალი და მკვდარი წყალი, ну რაღაცა ესეთ გამაცოცხლებელი, ხო? სიტუაცია, რომელიც საჭიროებს გაჯანსაღებას, თქვენს ურთიერთობაზე საუბრობ. Თქვენს ურთიერთობაზე სიტუაცია, რომელიც ითხოვს რეაბილიტაციას, რაღაცა განკურნებას. Აი ამ მკურნალი ენერგიებით. Კურნალი რაღაცა საშუალებებით, შეიძლება თქვენ თვითონ შეცვალოთ აი სიტუაცია, თქვენი მეტი სიყვარულით, მეტი მიტევებით, მეტი დათმობით, მეტი სურვილით, რომ ერთად იყოთ. სხვანაირად ისე არ გამოვა, თუ სურვილი არ არის, ისე არ მოხდება. ეს ამ ურთიერთობის აღდგენა. Ნახოთ ახლა შემდეგ რა ხდება. თქვენი ახლა გადმოვიდეთ თქვენი თუ ახლა საუბრობდით ქალბატონზე. Ახლა გადმოვიდეთ მამაკაცზე. მოდით ნახოთ ახლა მამაკაცი რას ფიქრობს ამ ურთიერთობაში. რა ხდება? Როგორ აღიქვამს ამ ურთიერთობას? აბა ერთი მამაკაცის მდგომარეობა მაინტერესებს. მამაკაცის მდგომარეობა. მამაკაცის მდგომარეობა ჩანს, აქ ამოვიდა კოშკი. კოშკი ეს არის ემოციური პრობლემები, აი ძალიან ისეთი ელვა ჩანს. დაკავშირებულია თავთან, ემოციები, ნერვული სისტემა. უაღრესად დიდი სურვილი, მაგრამ დიდი ნგრევა, რომ ირღვევა ეს ყველაფერი, იშლება,
ნადგურდება და წერტილი ესმევა. Მაგრამ ნახეთ რა ხდება. Ეს შეიძლება იყოს ერთგვარი გარდამტეხი პერიოდი, რომ აი ამის მერე მოხდეს რაღაცა სხვა რაღაცა. Სხვა ახალი პერიოდი თქვენ ცხოვრებაში. Ესეც შეიძლება. Მთლიანად ახლა ნუ ვიქნებით ასეთი ძალიან კაცრები და ნუ დავასრულებთ აი ამ ურთიერთობას ასეთნაირად, იმიტომ რომ მაინც კოშკია. Ახლა ამ კოშკის გაგრძელება შეიძლება, აბა ვნახოთ როგორ ხედავს. Am coșkis gamos coreba. Ძალიან დიდი მნიშვნელობა ექნება ახლა რა ინფორმაცია წამოვა აი აქ. Შეიძლება საერთოდ გაანეიტრალოს ეს სიტუაცია. Აქ ჩანს მარცხი. Რომელიღაცა მარცხდება ამ ურთიერთობაში, რომელიღაცა ჩაიჭრება თუ რომელიღაცა ძალიან ისეთ ცუდნაბიც გადადგავს. Ну, რაღაცა ესეთი ჩანს, ნახეთ, თითქოს აგრესიაა, ხო? აგრესია, ნახეთ, თითქოს ღრუბლებიც აჭრილია რაღაცა ისეთი. Ეს ურთიერთობა ნამდვილად რომელიღაცა მხარემ გააფუჭა. რომელიღაცა მხარემ. Თორე ყველაფერი მიდიოდა ძალიან კარგად. Თუმცა ქალის მხარეს ჩანს მიუწდომლობა, მაინც დისტანცია იყო თქვენ შორის. Ai amis nișani oes. Mai înt distanția chance tkven shoris ai da miuțdomloba. Da ძალიან წავეთ აღიქვამდა აი ამ მიუწდომლობას. Მას თითქოს უნდოდა უფრო მეტი ურთიერთობა, უფრო მეტი სიახლე თქვენთან, მაგრამ იყო რაღაცა ბარიერი. Და მამაკაცის მხრიდან კიდევ შეიძლება თქვენ იყოთ ის მამაკაცი, ან და შეიძლება თქვენ იყოთ ეს ქალბატონი, რომელზედაც საუბრობ ახლა. Moglet da mama kaci, romelic a kvertxebis mepea, kho? Kvertxebis mepestan amovida koshki da ai eseti ghrubleb ashlili ragats amindi ireva. Amas me vsaubrob jer kidev tsarsulshi. Ram gaapucha es urtiertoba, magas vsaubrob jer ar gadavsula ratspoze. Ram gaapucha es urtiertoba. Ai aman ragatsa tavsheukaveblobam, sheileba vigatsebis chartulobam, vigatsebi zalyan tsudat ჩაერივნენ ამ ურთიერთობაში, არც ეს არ არის გამორიცხული. Და მესამე არკანი, როცა ორივე მამაკაციც და ქალბატონიც ვერ დგამენ ნაბიჯებს, ვერ გადაუწყვეტიათ ბოლოს რა უნდათ ამ ურთიერთობაში, თუმცა დიდი სურვილია, თუმცა იდეაში ჩანს, რომ მათ ერთმანეთოდ არ შეუძლიათ, მაგრამ ნაბიჯის გადათმა ფაქტია, რომ ნაბიჯის გადათმას ვერც ერთი ვერ ახერხებს. Რაღაცა მიზეზის გამო და ეს გითხარით უკვე ეს რაც არის, ეს არის დაზიანებული წარსული თავისი, ნუ რაღაცა ძალიან მყარად დგას ეს წარსული და ეს გიშლით ხელს რა. ეს გიშლით ხელს, რომ ესეც გიშლით ხელს წარსულიც და აი აქ კედელიც გიშლით ხელს. Ნუ სიმბოლურად ვიცახი ხოლმე, ეს ხო სიმბოლოებია ყველაფერი. აი ეს კედელიც გიშლით ხელს, რომ ნაბიჯი გადადგათ. Ხო ხდებით? Კედელი ანუ რაღაცა პრობლემა. Შემდეგ ახლა გადავიდეთ ჩვენ აწმყოზე, როგორ გხედავთ ახლა. როგორ გხედავთ ერთ ახლა? ესე იგი, საუბრობთ რაზე? ძველი ურთიერთობის აღდგენაზე, პარტნიორის დაბრუნებაზე. ეს ბევრმა ადამიანმა მომწერა, რომ აი ამ საკითხზე ჩამეწერა ვიდეო საჯარო ტარო საჯარო გაშლა. Ბევრს დაინტერესდება, რა თქმა უნდა, ეს ისეთი საკითხია. ნახოთ. Არის შემთხვევა, როცა ადამიანს ძალიან უყვარს თავისი პარტნიორი და სხვას ვერავის ვეღარ ხედავს, ვეღარავის ვეღარ ამჩნევს, ოღონდაც ის იყოს მის გვერდით. არიან ასეთი ხალხი. მესმის, მეც გამომიცდია, შეიძლება ასეთი გრძნობა იყოს. Და ვნახოთ, აბა გავაგრძელოთ ახლა აწმყოში. Აწმყოს როგორ ხედავს ეხლა თქვენ და ის. Მე არ ვიცი ახლა თქვენ რომელს ვესაუბრო, მამაკაცი ხართ თუ ქალბატონი. თქვენც და ისიც ნახოთ. როგორ ხედავთ თქვენ? Და მასაც. Მე მგონი ხედავთ, რომ თქვენს თვალწინ ვიღებ არგანებს, თქვენს თვალწინ. Არაფერი არ გაქვთ სათქმელი ჩემთან, რომ ვთქვათ, ვაყალბებ ინფორმაციას, ან რაღაცას ვაკეთებ, ან რაღაცას ვხიმანდრობ, ასე ვთქვათ. Არაფერს არ
Arăpăr s-ar gătcuept. Moglet, am ovidă ac sami argani am ovighe. Ați mgoze, ai iese. Ac ce înse seti situația? Pirveli, marțhena. Tu ca Erti energoinformațiul velia, ert palasa zehart, magram, șors, dașore bulebi. Ert mai întiscând dașore bulebi. Es arniș navsront, când bolom de dașore bulebi hart. Fizicurat ki, dașore bulebi hart, magram, mentalurat. Energoinformațiul donese. Tkven dghesat ertat hart. Mentalur donese. Sanam eseți arceaix neba. Manam de tkven iknebit aiese. Ertat. Karmuli zapebit. Energoinformațiuli zapebit. Ert kavshirshi. Akchans kidev eseti ragatsa chkarobs. Ragatsa chkarobs. Esegi atspoze vsaobob. Atspoze. Perspectiva, ragaț, ai seti rvianisk vertrebi amodi, sitko sagaț ahalambavs, igept, ta se șemdek. Racheheva mesami argans, mesami argantan, dacă și rebit amodis rom, nu pactiurat urtiertoba agararis, ra, ese gamodis urtiertoba agararis, fizicuri urtiertoba, magram mentalur doneze, mogone bebis doneze, ezgoznoba aris. Vom nahot fizicul doneze, dasrule bolia, ucă fizicul doneze. Hodav, nahot echa moma valci, rugurșei liba șeiți valos esultir, tobam nahot erti. Moma valci, rugurșei liba șeiți valos esultir, tobam. Esegit, hot tausuat, tata vasulut. Am asat avidă, farim șevure, vam antarus. Ese iki, moma valshi, rogor vkhedavt tkvens urtiertobas. Ra aris es ra urtiertoba ikneba. Moma valshi tkveni urtiertoba. Vom nahot echa sami argani amovivot. Erti, ori, da, sami. Erti, ori, sami. Ese kiv saubrobt chven mis dabrunebaze. Mis dabrunebaze am urtiertobaši. Megoni khvdebit, rom kidev minda amoviqo, rom ragatsneirat gavalamazo, kho es informatsia rats amovida. Ar minda ro bolomde ragatsa ise uimedot darchet. Magram imasat sketqit, rom es ari sajaro kashla, ubralt shegaxsenet, rom es ari sajaro kashla da me garantias ver vizlevi da ar vizlevi, rom ekhla visats ainteresebs es tema, masze rezonirdeba da mastan mimartebashi axteba zustat situatsitqit. Ratkma unda es ase ar ikneba. Tkven mains pozitivi unda sheinarchun da mains imedit unda iqot, rom qvelaperi ise ikneba rogorc tkven gindat. Când îți nu bebi rat cum am de așa adulat, Arnel de ban, da modit opel bas David o prom es aviho, da tkvenze piradat tkvenze, şevegit horogor gagzelit tksas, rogor gagzelit tksas vna hoterti, rogor gagzelit tksas, erti. Ori sami.
Akamovida, pirveli arkani, rogor gaagzelebt gzas. Tumtsa gagiqirdebat, adaptireba da shechveva im sagitxdan, rom tkvens gverdits agar aris es tkveni saqvareli partnyori. Magram damijeret. Sheileba gakhangzlivda es, as vtkvat, siqvaruli da lodinis rejimi, molodinis rejimi, magram autsileblat gava. Auzilebat. Acțan cart, nu ai acțans, mama gătii, ertrebis mepem. Romelitari molodinis regimșii, isev da isev. Da, am ovidat scotajoris calitz, calitz aseve molodinis regimșii. Esegi, es orives kessia. Logos calbat onebistuis, aseve mama gătii bistuis. Calbat onebistuis. Echa tsatsal ke minda tkens momavals gor khedavs da morchara zalen gazviat da ekhles gashla tsatsal ke momavali kalbatonebistvis da mamakatsistvis kalbatonebistvis momavali kalbatonebo nakhet pirdapir gulze dagetsa da es argani monetebis mepe ძალიან ძალიან ისეთი სერიოზული მამაკაცი და მინდა გითხრათ აი ესეთი პიროვნება რომ გამოსდეს თქვენ ცხოვრებაში ძალიან გონივრულად მოიქეცით და გაუფრთხილდით მას. აი ესე ეს ქალბატონებისთვის, ეხლა მამაკაცისთვის. როგორ ჩანს თქვენი მომავალი მამაკაცებო. Mama gatsebo, tkveni ragatsa gza chans, gza, sheileba itsit saciro gaxtas. Ai nakhet. Etlia, khedat. Etli, gza, gamgzavreba da ase shemdeg. Ba vnakhot, ras mogitant es gza. Minda utkhra am tipis mamakatseps, ai vizedats vsaubrob, ekhla tavidan bolomde akamde, rom tkven zalyan uqarkhart samqaros. Maksimalurat tsilob samqaro, rom izrunos tkvenze. Maksimalurat. Magram tkven rogots ai naturit khart, naturit zalyan iseti emotsiuri adamiani. Tseganas gamosda svata shoris koshki tkventan dagavshirebit mamakatsebo. Ძალიან განიცდით თქვენ აი ამ ამბავს ამ ურთიერთობას მაგრამ დრო ყველაფრის მკურნალია და მინდა გითხრათ რომ დასრულდება ეს кошмари თქვენ სამყაროს საყვარელი შვილი ხართ აი ესეთი ძალიან კეთილი ძალიან არი დავდოთ არაფერზე ყველაფერი კარგად იქნება რა შეიძლება ქალბატონებს Kalbatonebi upro daaghzeven tavs, ai am dit siqvaruls. Ak chans dedobats, shvili skolats, imtoro imperatori kalia. Simbolo dedobis, kalobis, kalurobis. Ai es. Azit shemugargebo. Rogorts mamakatseps, rogorts kalbatonebs, gisurvebt jamrtelobas da betnierebas. Rad შეიძლება personalura taros gashla, შეგიძლიათ დამირეკოთ ამ მესიჯოთ 599 577 383, ვიმეორებ 599 577 383, WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ იქ და უშუალოდ თქვენთვის გავშალოთ ტარო, თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Რომ იყოთ გაწონასწორებული, დამშვიდებული, გამარჯვებული და შეიარაღებულიც ნებისმიერ სიტუაციაში. Როგორ იქნება, რა იქნება და წმენას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, შემოკარგებო. Ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. Თუ როცა ადამიანი საკუთარ თავში ვერ ნახულობს, აი ძალებს, რომ წმენას მოუხმოს, ის მიმართავს ხოლმე ტაროს, ხო? Რა ცუდია რა, რა ცუდია. Ეს სისუსტეა, ეს არის ერთგვარი სისუსტე, როცა ადამიანი საკუთარ თავში ვერ ნახულობს ძალებს და რაღაცა უმწეო მდგომარეობაშია, მაგრამ რას ვიზავთ? Ნუ გამოვა სიტუაციაში შეიძლება მიუმართოთ ტაროსაც. Რას ვიზავთ? Ესეა.
Ai ესეთ შემოგარგება მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ოფნა და ღვთისშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე. Მადლობა ყველას, ვინც მისმენდით, ვინც ყავით ჩემთან ერთად. მომავალ შეხვედრამდე.